ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ანტენა, რომელიც შესაძლოა სოციალური დახმარების მოხსნის მიზეზი გახდეს. ვანის რაიონის სოფელ დიხაშხოში მცხოვრებ 75 წლის ქეთოლ ორთქიფანიძეს სოფლის რწმუნებული დახმარების შეწყვეტით დაემუქრა. როგორც სიღარიბის ღმერთს მიღმა მყოფი მარტოხელა მოხუცი ამბობს, მუქარის მიზეზი გლობალ ტევის ანტენის დამონტაჟება. სოფლის რწმუნებული მეცხრე არხის სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. ანტენა რო დავჭირატო, თუ გაქო ანტენა დადგმული, ვინ დაგიდგაო? მეუთხარი, ვინ დავიდგარ დადგენ, მეუთხარი ჩამიერენ ამ კუთხეში. ყველად გუკეთენ მეუთხარზე, მეც გამიკეთენ, მარა ტელევიზორი არ მიმარგა, მეთქვა მეუთხარზე. ხოდა მეგეხსნებაო, მერეო სოციალურს მოგეხსნითო და იღაზა შეიდა იყაი, მერეო ესე იგი ვანის რაიონში ხალხი არა ვართო? ჩემთვის არევილი არა დედალა, ვერ ვხედავ ჩემთან მომცრესუნ მეზა. გამორიცხულია ჩვენ განყოფილებიდან, დამერწმუნეთ, მასეთ რაღაცაა გამორიცხული. ანუ შეუძლებელია სოციალურის მოხსნა? შეუძლებელია მაგის ნიადაგზე სოციალურის მოხსნა.